რუსლანში ძველი ლიფტების ახლი ჩანაცვლების პროექტის მეორე ეტაპის სამუშაოები მიმდინარეობს. 2023 წლის ბოლომდე რუსთავის მაღალსართულიან კორპუსებში კიდევ 100 ახალი ლიფტი დამონტაჟდება. პროექტი რუსთავის მერმა მოსახლეობას წლის დასაწყისში ქალაქის ახალი განვითარების გეგმასთან ერთად წარუდგინა. პროგრამის ფარგლებში, რომლისთვისაც 12 მილიონი ლარი იყო გათვალისწინებული, 125 ახალი ლიფტი უკვე დამონტაჟდა. რუსთავში 2022-23 წლებში ლიფტების მოვლა პატრონობაზე და რეაბილიტაციაზე 12 მილიონ ლარამდეა უკვე დახარჯული. ჩვენ ვაგრძელებთ ძველი ლიფტების ახლით თანამედროვე უსაფრთხო ლიფტების ჩანაცვლების პროცესს და ახლაც სამუშაოები რამდენიმე მისამართზე ერთდროულად მიმდინარეობს. ძალიან კმაყოფილი ვარ, რაც კეთდება და ლიფტები ისედაც ისეთ მდგომარეობაში იყო, არასოდეს რაც დამონ საერთოდ ბინა რაც აშენდა, არასოდეს არ უმუშავია მაგ ლიფტებს.